ფოლკლორულ ანსამბლ მირაგულას არსებიდან 40 წლის და ანსამბლის ხელმძღვანელის ქეთევან შინდაგორიძის 80 წლის იუბილე აღნიშნა მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში. 4 ათეული წლის განმავლობაში ანსამბლმა არაერთი კონცერტი გამართა როგორც საქართველოში, ისე ქვეყნის გარეთ. საიუბილეო საღამოში ანსამბლის ძველი და ახალი თაობის წევრებმა მიიღეს მონაწილეობა უხეს მომავალში კი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის წინ ანსამბლ მირაგულას სახელობის ვარსკვლავი გაიხსნება. Სასახლეში დავხუცდით 1965 წელს. შეუდექით ხალხური სიმღერების შესწავლას. ამ საღამოში მონაწილეობენ ოპერის სოლისტები, ჩვენთან გასული სტუდენტები, სოფუმის კაპელის მომღერლები.